ხაჩი ახედე და თქვენ ახსენეთ რამოდენიმე მცირე პატარა ზომის მუნიციპალიტეტები, სადაც თითქოს მუშაობთ. ირაკლის სწორად თქვა, მე 20 წელია მუშაობ სამშენებლო ბიზნესში. აქ არის ძალიან დიდი პრობლემა და სწორედ ამიტომ იყო რომ მე კვადრატმა ზესტაფონში გახსნა ჩემს სამაჟორიტაშე უკვე ჯერ კიდევ 3 წლიცინად სამშენ თავისი პროფესიული ტექნიკური სასწავლებელი, რომლებიც დაუტვირთავია. რატომ? იმიტომ ვერ წარმოვი მართლა ასაკნებს და რამოდენიმე პიროვნება მე შეხვდა და მე წამოვიყვანა იმ პროფესიული ტექნიკური სასწავლებელი და ჩემ კომპანიაში. დღეს ურთულესი თემაა ქვეყანაში არც ერთი სახის სპეციალისტი არ არსებობს და სამშენებლო სფერო იმ ისეთია რომ ელექტრიკოსი და დაწყებული ძალიან ბევრი სპეციალობა ჭირდება. ეს ერთადერთი არის წარმატებული ასე რომ ვთქვათ შედარებით, მაგრამ ადამიანებმა ამას უფრო რეკლამაში უნდა გამოვიყენო და დაჯერებაში, სხეულ ადამიანები დავაჯეროთ, თუ არა ეს გაიხსნება და არის, მაგრამ ის რომ სოფელში რაღაცა რაიონებში მცირესაც მე არ გამიგიე, არ ვიცი. თუ ამიხსნი და სახელ და გვარს მე 4 სამაჟორიტაროსში ვარ. ეს არის ზესტაფონი, ტყიბული, თერჯოლა და ბაღდადი. თუ ამ რაიონებში მე თქვენ მომცემ ციას რომ ამაში რაღაცა თანხა ჩაიდო, ის კაცმა იმ ადამიანებმა იმ ახალგაზრდამ შეისწავლა და სადღაც წავიდა, ნუ ძალიან კარგი იქნება რა, ეს ძალიან კარგი ინფორმაცია მექნებათ. ეს ინფორმაციები ჩვენ არ აგვა. პირველად დღეს ახლა გავიგე ესეთი რაღაცა, იმიტომ რომ არ არსებობს ზესტაფონზე ვიცოდი, კი ვიცი, მაგრამ დანარჩენ რაიონებში, ნუ თერჯოლა არც ისე პატარა, თითქოს ეს ტრიბული ბაღდადში არის? ქუთაისში და თელავში. ხო და აი ეს მაინტერესებს ეს თემები რა.